Საპროტესტო აქცია ფოთში სატვირთო მანქანების 600-მდე მძღოლი შესაძლოა სამსახურის გარეშე დარჩეს. მათი განმარტებით უკვე ორი თვეა, რაც კომერციული ფირმები ტვირთის გადაზიდვისთვის აღარ მიმართავენ. მომსახურებას კი საქართველოს რკინიგზას უკვეთავენ. აქციის მონაწილეები ხელისუფლებას დახმარებასა და რეაგირებას თხოვენ. ფოთში საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ჩასული მძღოლები, როგორც ინდმეწარმეები, ქვეყანასა და მის ფარგლებს გარეთ სატვირთო საკონტეინერო გადაზიდვებზე უკვე წლებია მუშაობდნენ. შეწყდა ეს მუშაობა და ჩვენ დარჩით უმუშევრები. გამომდინარეობს იქიდან ფირმები, სადაც ხელშეკრულებებით ვართ და მუშაობთ. გვეუბნებიან, რომ ხდება რკინიგზით გადაზიდვა, სერიოზული გადაზიდვები ხდება რკინიგზით. დაგეგმილად ვაწარმოებდით ტვირთებს, ანგარიშს ვასწორებდით საგადასახადოსთან. ხო და ყველაგვარი წინაპირობის გარეშე გაქრა ტვირთები. ხო და აღმოჩნდა ყველა პრობლემის წინაშე. ასე უეცრად გაგვიქრა ხელიდან ეს შემოსავალი, ბანკებთან გვაქვს პრობლემა. და საგადასახადოში კიდე და რა ვიცი რაღაც საშველი თუ იქნება და დაგვეხმარება ამ თავრობა ან ვინმე ძალიან კარგი იქნება.